საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო და ნაცნობი ფრაზა 19:45 თბილისის დროით და ეროვნული ლოტარეის ონლაინ პლატფორმა Facebook და YouTube არხივ ისეთ მომა, დიახ, გვეთმობა ჩვენ რა შეიძლება დღევანდელი ტირაჟის წინასწარმეტყველება იყოს სხვისი შვილები, მონანიება, მაგდანას ლურჯა, მოკლედ დღეს თენგიზ აბულაძის დაბადების დღეა. 101 წლის გახდებოდა ეს გენიოსი ქართველი კინორეჟისორი, უამრავი კინოჯილდო და მართლაც შედევრალური ფილმები აქვს მას გადაღებული და სწორედ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით, დიახ, დავიწყოთ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2294 ტირაჟი 94000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 32000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით. დღეს პარასკევია, ორივე ლოტო არის ეთერში და მეორე ლოტოზე ცოტა მოგვიანებით 3 2 1 ჩვენ დავიწყეთ. დიახ, ცოტა მოგვიანებით და ეს მოგვიანებით მოვიდა ერთი საათის შემდეგ ჩვენი ონლაინ გათამაშებიდან უკვე რუსთავი 2-ზე 6.42 გელოდებათ და თუ არ ვცდები იქ 1,800,000-ზე მეტია და 900,000 უახლოვდება ჯეკპოტი. ჩვენ დავიწყოთ და ხუთი აუცილებელი ბურთი და იმედია შუალედში ოქროს ბურთიც იქნება. გუშინაც იყო ეს ბურთი თუ არ ვცდები და დღესაც ჩამოგვიგორდა გამარჯვება 35 არის პირველი ბურთი 2294 ტირაჟში, მეორე ბურთის ჯერია და 31, დიახ, 31-მაც გაგვახარა დღეს და იმედია თქვენს ბილეთებშიც არის ეს სასიხარულო ბურთი შემოხაზული, 31 არის მეორე ბურთი. რა გვაქვს მესამე, 16-ია თუ 19? 19 იქნება ეჭვი მაქვს. დიახ, 19 არის მესამე ბურთი და სამი ბურთი უკვე ცნობილია, მივიწევთ ზევითკენ, მეოთხე ბურთის ჯერი გვაქვს. ჰა, აბა, ოქროს ბურთი. არა. 19-ს მიუმატოთ 10-ιο თქვა ლოტოტრონმა და ჩამოვაგორა 29. აი ასეთი ბურთი ჩამოგვიგორდა მეოთხე ბურთად და აბა ვნახოთ ახლა ბოლო ბურთი რა იქნება და იქნება თუ არა ოქროს ბურთი თუ აჰა, აბა არა, ოქროს ბურთი არ არის დღეს და არის 21. 2294 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია. გადავიმეოროთ ყველამ ერთად, აბა დავიწყეთ. 35, 31, 19, 29 და 21. 35, 31, 19, 29 და 21. შედეგების მოლოდინში მინდა გითხრათ, რომ მოგებები გრძელდება საქართველოს ეროვნული ლოტარეის ყველა გართობაში და ამჟამად უნდა გავიცნოთ ქალბატონი ეთერი, რომელმაც საგარეჯოში, სუპერ შვიდიანში, მაქსიმალური 50000 მოიგო. ვნახოთ სიუჟეტი. მოგესალმებით ლოტოს მოყვარულნო, მოგესალმებით საგარეჯოდან. საგარეჯოში იმედის ქუჩაზე იმედიანი ხალხი ცხოვრობს და რაც მთავარია, იღბლიანი. დიახ, იღბლიანი. ქალბატონი ეთერ შიოშვილი გახლავთ ასეთი იღბლიანი, რომელმაც სუპერ შვიდიანში 50000 ლარი მოიგო. მოდით გავიცნოთ ქალბატონი ეთერი და გავიგოთ მისი მოგების ისტორია. წავედით. გამარჯობა ქალბატონო ეთერი. შეიძლება? მობრძანდით. კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენთან. ყველაზე პატარა მოგება მომეტანოს ეს. დანარჩენი უფრო დიდები და დიდები. საქართველოს ეროვნულ ლოტარეა გილოცავთ სუპერ შვიდიანში 50000 ლარის მოგებას. მადლობა, დიდი მადლობა. მე ვარ ეთერი შიოშვილი საგარეჯოდან. მუშაობ საგარეჯოს ნომერ მეორე საბავშვო ბაღში, აღმზრდელის თანაშემწედ. მყავს ოჯახი, ორი შვილი, მეუღლე. შევიძინე ლატარიის ბილეთი, მოვიგე 50000 ლარი, რასაც გამოვიყენებ სხვადასხვა მიზნებისთვის. უღრმესი მადლობა ეროვნულ ლატარიას, ყველას უსურვებ მოგებას. ნამდვილად გაგიმართლებთ თუ ითამაშებთ. გულსავთ კიდევ ერთხელ ქალბატონ ეთერს და უსურვებთ წარმატებებს და კიდევ ბევრი მოგებები მას და რა თქმა უნდა თქვენც. ჩვენთან რაც შეეხება დღევანდელ ტირას 764 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და ორ ნაწილად, ანუ 204 ლარად განათარცილდა. მოგება ასეთი ამბავი იყო 2294 ტირაში. მე რამოდენიმე დღით დაგემშვიდობებით და არ დაგავიწყდეთ რუსთავი ორზე დიახ, ცოტა ხანში ერთ საათში სადღაც დაიწყება 6.42 1,800,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და აბა ყველას მოგება.